სამშვიდო ვისა დღეს ხუჩაბათია და მეცხრე არხის პირდაპირ ეთერშია ток შოუ დიალოგი მე რუსუდან გვარამაძე ვარ. საქართველოსში ყოველას აქვს სწავლის დასაქმების უფლება, თუმცა საზოგადოებაში არიან ისეთი მოქალაქეები, რომლებსაც სხვადასხვა მიზეზის გამო ეს უფლება ეზღუდებათ. ესენი სპეციალური საჭიროების მქონე პირები არიან. ეს არის ჩვენი გადაცემის თემა, რომელზეც ვისაუბრებ და ჩვენი სტუმრები არიან ილია ზარდიაშვილი, ქალაქ ახალციხის მერის მოვალეობის შემსრულებელი, ვეფხია დიაკვნაშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია თანადგომა შვილებს დამფუძნებელი, დავით გოგალაძე, სოციალური მომსახურების სააგენტოს სამცხე ჯავახეთის უფროსი. სამშვიდობისა ბატონებო, პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. სამი წლის წინ, ბატონო დავით, თქვენგან მინდა დავიწყო, სამი წლის წინ საქართველოს შეუერთდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა გაეროს კონვენციას, რომლითაც გარკვეული ვალდებულებები აიღო სათანადო და ღირსეული ცხოვრების პირობების შექმნაზე. ეს ვალდებულებები ქვეყანამ აიღო თავის თავზე და სწორედ ამით მინდა დავიწყოთ, რას აკეთებს დღეს სახელმწიფო ამ ვალდებულებების შესასრულებლად, შემდეგ იგივე კითხვით ბატონ ილიასთან გადავა. კი ბატონო, მოგახსენებთ. პირველი რაც შეიძლება ვთქვათ, მოდით გეტყვით ჯერ რაოდენობით თქვენ წინასწარ მთხოვეთ მომეძიებია ინფორმაცია რეგიონის მასშტაბით, სხვადასხვა ყველა რეგიონის ყველა რაიონიდან შეზღუდული შესაძლებლობის პირთა რაოდენობის შესახებ. რეგიონში მთლიანად დაახლოებით 4360 შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პიროვნება. ეს ყველა პიროვნება რა თქმა უნდა იღებს სოციალურ პაკეტს. ეს სოციალური პაკეტი განსხვავებულია შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მიხედვით. არის მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი და მკვეთრად გამოსახული. მნიშვნელოვანი იღებს 100 ლარს სოციალურ პაკეტს, მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პიროვნება იღებს 180 ლარს. ამას უნდა დავამატოთ, რომ ჩვენი რეგიონი მაღალმთიანი რეგიონია და სოფლების უმეტესობა და ბევრი რაიონი, მუნიციპალიტეტი მთლიანად გასულია მაღალმთიანში და მაღალმთიანი მოსახლეობა სოციალური პაკეტთან ერთად იღებს დანამატ 20%. ესე იგი მეორე ჯგუფის, ანუ მნიშვნელოვანი იღებს 100 ლარს, პირველი ჯგუფი, ანუ მკვეთრი იღებს 216 ლარს. რა შეეხება ასე ვთქვათ აი ამ ადამიანებისთვის ღირსეული და სათანადო პირობების, ცხოვრების პირობების შექმნა? კი ბატონო, გეტყვით. ამის გარდა კიდევ ბევრი სხვა შეღავათი არსებობს. Ну, თუნდაც დავიწყოთ იქიდან, რომ არსებობს საგადასახადო შეღავათები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. შეზღუდული შესაძლებლობის პირებს პირველი ჯგუფს, ანუ მკვეთრად გამოსახულს, აქვთ მუშაობის უფლება და საგადასახადო საშემოსავლო შეზღუდულია, მაგათ შეღავათი აქვს 6000 ლარამდე არიქტიან საშემოსავლო. ასეთივე შეღავათი აქვთ მეორე ჯგუფს ამასთანავე. მაგის გარდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის გათვალისწინებულია სადაზღვეო პაკეტი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესოა სხვა სადაზღვეო პაკეტებთან შედარებით, ну თუნდაც საყოველთაოსთან შედარებით. აქ ნუ ახლა თუ მოუყვებით ამ სადაზღვეო პაკეტის პირობებს, მე შემიძლია ბევრი ვისაუბრო, იმიტომ რომ იქ ბევრი ნიუანსებია, მაგრამ ну ძირითადად ვიტყვი, რომ გადაუდებელი ოპერაციები ფინანსდება 100%-იანი, გეგმიური ოპერაციები 90%-ით სახელმწიფოს მხრიდან ფინანსდება. 15000, 12000 ლარების წლიური ლიმიტი აქვს და ეს არ არის ცოტა. ძალიან იშვიათია, როდესაც რომ 15000-იანი ლიმიტი ამოწუროს რომელიმე. გასაგებია, ეს არის სოციალური დახმარება პენსიის სახით და ეს არის ასევე სადაზღვეო პაკეტი. რა თქმა უნდა, ეს თუმცა ბატონილია, ამის გარდა კიდევ გეტყვით მე. კი, კარგი, თუ გააგრძელებთ. შემდეგ დავუნდებით აუცილებლად. ეს არის სოციალური მხარდაჭერა, რაც ამ სტატუსის მქონე პირებს აქვთ სახელმწიფოსგან, თუმცა იმისთვის, რომ ისინი იყვნენ სრულად ადაპტირებულნი, იყვნენ მქონდეთ შესაბამისი გარემო, ამისთვის ბევრად უფრო მეტია საჭირო. აი რა ხედვა აქვს ამ მიმართულებით ხელისუფლებას? პირველ რიგში მადლობა მინდა მოგიხადოთ მოწვევისთვის, მივესალმები ახალციხის მოსახლეობას. მე საკითხს თუ რა ხედვა აქვს ახალციხის მუნიციპალიტეტს, ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან დაკავშირებით, მოგახსენებთ, ანუ რამოდენიმე მიმართულებით მუშაობს ქალაქის მერია.
კონკრეტულად ერთი რაც შეეხება ჩვენი სოციალური პაკეტი, მე არის სოციალური პაკეტი, აღნიშნული პაკეტი ითვალისწინებს ხედველობით მკვეთრად და ასე ვთქვათ, მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ყოველთვიურად 25-25-ლარიანი პაკეტის ასე ვთქვათ, გადარიცხვას, თანხის გადარიცხვას კომუნალური ხარჯების დასაფარად პირობითად და საახალწლოდ 100-ლარიანი ასე ვთქვათ პაკეტი წინა საახალწლოდ ან გათბობისთვის ან ნებისმიერი მიზნისთვის, რაც ადამიანს სჭირდება. გარდა ამისა, ის შეზღუდული შესაძლებლობის პირები, რომლებიც ახლა რომ ახსენე, თუ იმ ჯგუფს არ განეკუთვნებიან, ასეთ ადამიანებს 3 დეკემბერს, ანუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღეს, ერიცხებათ ერთჯერადად 300 ლარი. ეს რაც შეეხება სოციალურ პაკეტს ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიისა. გარდა ამისა, კულტურის სამსახური, რომელიც ასე ვთქვათ, მრავალი მიმართულებით მუშაობს ქალაქში, კულტურული ღონისძიებების თვალსაზრისით, რათაც აქვთ გარკვეული მიმართულებები კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობების პირთათვის, იგივე 3 დეკემბერს ცალკე ღონისძიებას ახორციელებს ჩვენი კულტურის სამსახური და გარდა ამისა, ესე ვთქვათ, დაუგეგმავი აი კონკრეტული შემთხვევა ბატონ ეფხიამ შეიძლება დაგვიდასტუროს, როდესაც მოგმართა კონკრეტულმა ორგანიზაციამ, მსგავსი პროფილზე მომუშავე ორგანიზაციამ კითხოვა და უშო ტრანსპორტირებით ხარდაჭერა და ჩვენ ამით უზრუნველყავით. ხოლო რაც თავარია, ანუ თავარია არსი ამ კითხვისა რაშიც მდგომარეობს. ეს ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელსაც ქალაქის მუნიციპალიტეტი ახორციელებს. პროექტი, რომელიც არის საზოგადოებრივი დანიშნულების, ასე ვთქვათ, შენობა ნაგებობა და რომელიც ითვალისწინებს და უკვე აუცილებელია რომ იყოს ადაპტირებული, რამოდენიმე ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტი ბოლო პერიოდისა შემიძლია ვთქვა, მაგალითად, სულ რამოდენიმე მოკლე პერიოდია, რაც ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტი ახალ ადმინისტრაციულ შენობაში გადავიდა. თქვენ ხართ ყველანი იქ ნამყოფი და იცით რომ უკვე ეს შენობა არის ადაპტირებული, პირველი სართული პირველ სართულზე გათვალისწინებულია მსგავსი პანდუსი, სველი წერტილი თვითონ სპეციალურად შეზღუდული შესაძლებლობის პირებისთვის არის მოწყობილი. გარდა ამისა, ცენტრალურ პარკში ქალაქის გასულ პერიოდში მოეწყო შესაბამისი პანდუსები იმისთვის, რომ შეზღუდვა არ ქონდეს. თუმცა ამ პანდუსებიდან მხოლოდ ეს ერთი ასრულებს თავის მოვალეობას, როგორც თვითონ ეტლით მოსარგებლეები ამბობენ, იმიტომ რომ იქ ფიზიკურად შეუძლებელია გადაადგილდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და მათ აქვთ სურვილი ჩვენ მოვისმენთ კიდეც ამის შესახებ. ისინი მიმართავენ ხელისუფლებას, რომ გავსი პროექტის განხორციელებისას თავად იყვნენ ჩართულები და ასე ვთქვათ, მათთან ერთად განახორციელოთ ასეთი პროექტები, რომ შემდეგ უკვე გახდეს გამოყენებადი მათთვის ეს პანდუსები. ეს შენიშნა ყოველ შემთხვევაში კი ბატონო, ჩვენ ქალაქის მოსახლეობა ნებისმიერ მოსახლეს მათ შორის იქნება შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობის მქონე, ჩვენ ღიაობას უცხადებთ ყველას, კი ბატონო, მოგზავნენ, განვიხილოთ ერთად ნებისმიერი პროექტი და დავგეგმოთ მათი შესაძლებლობებისთვის ეს ყველაფერი. გასაგებია, თუ ხორციელდება იმის მონიტორინგი, რომელი შენებლობის დროს, თქვა, დაიცეს თუ არა ეს სტანდარტები, გათვალისწინებულია თუ არა კანონით განსაზღვრული ეს მოთხოვნა, რომ ის უნდა იყოს სპეციალური საჭიროების მქონე პირთათვის ადაპტირებული გარემო. აი ამის მონიტორინგს მაინც თუ ახორციელებს ხელისუფლება. მონიტორინგს თუ ეს კერძო სექტორს ეხება, ბუნებრივი აქ ჩვენი მონიტორინგი უბრალოდ ფუნქციაა. აქ არის მხოლოდ თქვენი რეკომენდაცია და აქ არის კერძო სექტორის კეთილი სურვილი, მხოლოდ კეთილი ნება. გასაგებია. ანუ ამ შემთხვევაში გვაქვს მხოლოდ ერთი სასახალ გამოკეთი ეს კერძო სექტორზე მითითება, ხო? გასაგებია. ანუ გვაქვს მხოლოდ ერთი შენობა, მერის შენობა, სადაც შეუძლია ეტლით მოსარგებლეს გადაადგილოს და ისიც მხოლოდ პირველ სართულზე. საჭიროება კონკრეტული სამსახურთან შეხვედრისთვის, ხო? ის სამსახური მეორე სართულზეა განლაგებული თუ მესამე სართულზე, ეს შეზღუდვას არ წარმოადგენს ამ პირთათვის, თვითონ ის სამსახური ჩამოვა და ადგილზე არის სათათბირო ოთახი პირველ ოთახზე, ოთახში პირველ სართულზე, სადაც შეგზანდებიან და მოითათბირებენ იმ საკითხს. გასაგებია. თუმცა ეტლით მოსარგებლეს თქვენთან შეხვედრა რომ უნდოდეს, ალბათ თქვენ სართულზე ასე. არა, ამის საჭიროება არ არსებობს რომ ამობზან ეს ის მეორე ან მესამე სართულზე მე თვითონ ვიახლები მას.
გასაგებია, თუმცა მათ უნდათ რომ გქონდეთ თანაბარი შესაძლებლობები და ასევე თქვენ საუბრეთ სოციალურ მხარდაჭერაზე. არა, წინ თემასთან დაკავშირებით, უკაცრავად. ეს რომ ყოფილიყო ახალი შენობა და ახალი შენობის აშენება საერთოდ, ხო? ამ შემთხვევაში ბუნებრივია ეს კონსტრუქციული ნაწილი შენობისა შესაძლებელი იქნებოდა გათვალისწინებული ყოფილიყო, მაგრამ მოგეხსენებთ, არსებული შენობის რეაბილიტაცია მოხდა, რომელიც კონსტრუქციას ვერითვალისწინებს ფიზიკურად მსგავსი გასაგებია. სოციალურ მხარდაჭერაზე ვისაუბრეთ, ასე ვთქვათ, ორივე თქვენგანმა ისაუბრეთ, მაგრამ რასაც ამბობენ და დამეთანხმება ბატონი ვეფხიაც, რომ მათ სურთ, რომ თავად იმუშაონ, თავად გამოიმუშაონ, მათ ქონდეთ ხელფასი და აღარ დაჭირდეთ შემდეგ სახელმწიფოსგან ეს სოციალური დახმარება. აი ამ მიმართულებით რა ხედვა აქვს, რა ვიცი, სახელმწიფოს, როგორც ვიცით, სოციალური მომსახურების სააგენტოში დასაქმების მიმართულებით არის სპეციალური სამსახური შექმნილი, ბატონ დავით, თუ ხდება აი სწორედ ამ მიმართულებით მუშაობა, რომ სპეციალური საჭიროების მქონე პირების დასაქმება მოხდეს? დიახ, არის სპეციალური პროგრამა, რომელიც სწორედ ასეთი სტატუსის მქონე პირებისთვისაა განკუთვნილი. ეს პროგრამა ამ ეტაპზე მუშაობს დედაქალაქში, უახლოეს მომავალში ეს პროგრამა დაიწყებს მუშაობას რეგიონებშიც. ამ პროგრამით გათვალისწინებულია იმ დამსაქმებლების წახალისება, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე პირებს დაასაქმებენ. წახალისება მატერიალური და არა სხვა სახის. მატერიალურად წახალისებენ, მაგალითისთვის გეტყვით ესეთი რამეა: თუ დამსაქმებელი გადაუხდის 100 ლარს, თქვათ, ან 150 ლარს იმ სამუშაოში, რასაც ასრულებს შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე პირი, სახელმწიფო დამსაქმებელს აძლევს იმდენ თანხას, რომ რაღაც კონკრეტულ თანხამდე, ვთქვათ 450-460 ლარამდე შეივსოს შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირის ხელფასი. ეს იმისთვის, რომ ეს არ იყოს ისეთი ხელფასი და ისეთი ანაზღაურება, რომ ისევ შეურაცხყოფილად იგრძნოს თავი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა, რომ იგრძნოს თანასწორად იმ სხვა დასაქმებულთან, რომელსაც აქვს შედარებით მაღალი ხელფასი. გარდა ამისა, ეს შეზღუდული შესაძლებლობის და გარდა ამისა დაშვებულია პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მუშაობა და წეღანაც თქვი, რომ საგადასახადო შეღავათებია. მეორე ჯგუფის უსინათლოების მუშაობა ნებადართულია. ეს ნებადართულია, მე გულისხმობ, საჯარო სამსახურში ნებადართული, თორე კერძო სტრუქტურებში კი ბატონო ბევრი მუშაობს და შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე საკმაოდ ბევრი მუშაობს. ნებადართულია მიიღოს პენსიაც, სოციალური პაკეტიც და ასევე იმუშაოს საჯარო სამსახურში. ამას გულისხმობ მე. ეს ყველა საკმაოდ კარგი შეღავათია, მე მგონი. გასაგები. თუმცა საინტერესო იქნება ერთი ფაქტი მაინც თუ გვექნებოდა, რომ სწორედ აი ამ სამსახურის დასაქმების, სამსახურის ჩარევით მოხდა რომელიმე შეზღუდულობის მქონე პირის დასაქმება. იმედია, რომ ჩქარე იქნება ეს ყველაფერი ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენ სხვა დასაქმებაზეც ვმუშაობთ, ჩვენ ჩვეულებრივ დასაქმების მსურველების დასაქმებაზე, ნებისმიერი მსურველის დასაქმებაზე ვმუშაობ და ასეთი მაგალითები უკვე საკმაოდ გვაქვს. მოგიგროვდა ის მაგალითები, როდესაც მოვნახეთ დასაქმებელი, მოვნახეთ დასაქმების მსურველი, დავაკავშირეთ ერთმანეთს და დასაქმდნენ. ასეთი მაგალითები უკვე გვაქვს. რაღაც გამოცდილება უკვე ამ მხრივ გვაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის შემთხვევაშიც ეს გამოცდილება გამოგვადგება მათ დასაქმებაში. გასაგებია, მადლობა ბატონო ვეფხია. თქვენ მინდა ჩაერთოთ ჩვენ საუბარში. თქვენ სწორედ აი ამ მიმართულებით მუშაობთ, თქვენი არასამთავრობო ორგანიზაცია, ამიტომ შეს თქვენ ყველაზე უკეთ შეგიძლიათ გითხრათ დღეს რა არის ყველაზე მთავარი პრობლემა, რაც რომლის წინაშეც დგანან სპეციალური საჭიროების მქონე პირები. პირველ რიგში მოგესალმებით ჩვენს ქალაქის ყველა მოსახლეს და პირველ რიგში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს. იმდენად რამდენადაც ისინი ბევრად უფრო შეზღუდულები არიან, ბევრად უფრო ჩაკეტილები არიან და მათი დახმარება როგორც სახელმწიფომ, ისე ყველა ადამიანმა უნდა ჩვენ გულებში, ჩვენ მხრებზე ვატაროთ.
რატომ თქვი ეს სიტყვები? ჩვენ რა თქმა უნდა დიდი ხანია რაც არ არის რაც მოვაწეოთ, მაგრამ გარკვეული ნაბიჯები გვაქვს გადადგმული. აი ჩვენ გვესწრება ბადონის სოციალური სამსახურიდან, ჩვენ გვქონდა თქვენ სამსახურთან ურთიერთობა და მე მინდა გარკვეული მადლობა გადაგიხადოთ. რა მხრივ? ოთხი შშმ პირი, მათ შორის ჩემი ქალიშვილი, როგორც მოიხსენებათ, მე ქალიშვილი მყავს შეზღუდული შესაძლებლობის და მასთან ერთად კიდევ სამი ადამიანი მიემართნენ ახალციხის პროფესიულ ტექნიკურ სასწავლებელში, ეს რო ქვია, პროფესიული კოლეჯი ოპიზარში და დღეს ისინი იქ სწავლობენ. მათ მიმართვა გაგვიკეთა ჩვენ სოციალურმა სამსახურმა, დააფინანსა რამდენადაც ჩემთვის ცნობილია განათლების სამინისტრომ თითოეული ეს ოთხივე ადამიანი. დღეს ისინი სწავლობენ, უკვე ორი თვეა ჩვენ მოვაწეოთ, სწავლობთ, მზარეულები იქნებიან ესენი. რატო ვასწავლით ახლა ამ ბავშვებს? ჩვენ გვინდა მომავალში გვაქვს ასეთი გეგმა, რომ ისინი დავასაქმოთ ახალციხეში. ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ერთი კარგი ორგანიზაცია, ასე ვთქვათ, კაფე სამსახური, სადაც შშმ ბავშვები დასაქმდებიან თავისი შესაძლებლობის მიხედვით, ვინც როგორ შეძლებს. მარტო ეს ბავშვები არ დასაქმდებიან ჩვენ ორგანიზაციაში, როგორ ჩვენ გახლავართ სამსა ჯავახეთის ორგანიზაცია, გაერთიანებულია დღეისათვის უკვე ადიგენის მოსახლეობა ჩვენთან, ასპინძის ნაწილი, ბორჯომის ნაწილი, გვაქვს ურთიერთობა ახალქალაქისაც და ნინოწმინდის მოსახლეობასთანაც. მაგრამ აი ეს კერძო პატარა მაგალითით რა გვინდა იცით? რომ დავიწყოთ ბავშვების ადაპტაცია დასაქმების მხრივ. შეხედრა გვქონდა, მოვიძიეთ გარკვეული ფართიც იქ საჭიროა, იქ ყველა ორგანიზაციები, რომლებიც აი ამ სამსახურში გვერდში დაგვიდგებიან და გარკვეულ მხარდაჭერას აღმოგვიჩენ, ყვა გვქონდა ეგეთ შეხვედრები. აგრევე ჩვენ გვერდში დადგა და დიდი მადლობა აქედანაც მინდა გადაუხადო ტოლერანტის ორგანიზაცია. მთავარი პრობლემა რა არის დღეს ამ პირებისთვის? მთავარი პრობლემა რა არის? რომ ისინი არიან ჩვეულებრივი ადამიანები და აი ამას ამტკიცებენ ეს ბავშვები. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ვიჭირდება ამის დამტკიცება. საზოგადოებას და პლუს პირველ რიგში თვითონ. ამის გარდა ის ადამიანები, რომლებიც აი განსაზღვრა, რომ რამოდენიმე ჯგუფი ყავს, რა თქმა უნდა ჩვენთანაც არიან ის ადამიანები, რომლებიც პირველი ჯგუფში არიან, ეტლით მოსარგებლეები არიან, გადაადგილება უჭირთ, აგრეთვე არიან ჩვენთან ფიზიკური ნაკლით, არიან გონებრივი ჩამორჩენით. აი ეს ადამიანები ჩვენ რამოდენიმე ჯგუფი ყავს და ჩვენთან მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ ასაკს მნიშვნელობა არ აქვს. ყველა ასაკის ადამიანს შეუძლია გაწევრიანდეს და ჩვენ ვახდეთ მათ ყველას გაწევრიანებას სამცხე-ჯავახეთში გარკვეული მათი შესაძლებლობის გამოყენებისათვის. აი რეალურად შეუძლია, ჩვენ გვინდა რომ მომავალში გახსნათ სხვადასხვა ორგანიზაციები, აი იგივე თექის დამუშავება, იგივე ჭრაკერვა, იგივე თქვა თიხაზე მუშაობა, იგივე. აქედან გამომდინარე, ბატონო ვეფხია, დღეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა გარდა იმისა, რომ მათ სჭირდებათ ადაპტაცია, მათ უნდათ შესაბამისი ინფრასტრუქტურა გადაადგილებისთვის, ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა განათლება და შემდეგ დასაქმება. რა თქმა უნდა, ადამიანს, რომელსაც აქვს განათლება, მას შეუძლია თავისი შეხედულებისამებრ, თავისი მოთხოვნებისამებრ დასაქმდეს. ჩვენც ახლა აი წეღან ახსენეს. ზოგადად რამდენად ადაპტირებულია სწორედ აი საგანმანათლებლო დაწესებულებები? სხვათაშორისო პიზარს მე ვიტყოდი, რომ მე დიდი მადლობა მინდა მოუხადო, ახლა გაურემონტებიათ იქ მისასვლელიც გადაკეთებული. მოწყობილია, კი ბატონო, შეუძლია. სწორედ აი ამაზე მომზადებული სიუჟეტი მინდა ვნახოთ ყველამ ერთად და შემდეგ დავბრუნდეთ. სწორედ თავარ პრობლემას განათლებდა დასაქმების პრობლემას ახება, რომელიც თავისთავად დასაქმების პრობლემა გამომდინარეობს იქიდან, რომ ეს პირები ვერ იღებენ შესაბამის კარგ განათლებას. ნახოთ სიუჟეტი და დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა განათლების მიღება. როგორც ისინი ამბობენ, მათი უფლება მიიღონ საჭირო ცოდნა ხშირად ირღვევა. ქალაქ ახალციხეში 8 საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს, აქედან არც ერთია ადაპტირებული. ნანა ბერიძის თქმით, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანებას 1400 აღსაზრდელი ჰყავს, თუმცა მათგან არც ერთია სპეციალური საჭიროების მქონე. გაგვესაუბრნენ, უნდოდათ მოყვანა, მაგრამ ძირითადად ჩემი აზრით მასაჟზე დაყავთ ბავშვები, ექიმებთან დაყავთ, რეაბილიტაცია
ეკლესიის კურსი არის ძალიან რაღაც ხანგრძლივი, ხო, ეს ერთჯერადი არ არის და ამიტომ აღარ ხერხდება ბავშვების მოყვანა. ბავშვი თუ გამოჩნდა ეგეთი, აუცილებლად სპეცპედაგოგს აუყვანთ. ინკლუზიური სკოლამდელი განათლების საკითხზე მუშაობს სიამზე ნადირაძე. ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფლებში ბაგაბაღის აღმზრდელებთან და მშობლებთან წელიწადნახევრიანი მუშაობის შედეგი ის რომ თემის 7 სიახსაზრდელიდან 8 სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბენეფიციარია. Თავარ პრობლემას ალბათ ის წარმოადგენს, რომ საზოგადოებაში არის ცნობიერების დაბალი დონე, აქედან გამომდინარე, თუ საზოგადოება არიღებს ჩემს შვილს, მეც მეშინია, რომ ის საზოგადოებას ვაჩვენო და აქედან გამომდინარე რთულია, რომ ბანდო ბაღს ჩემი შვილი. სამცხე-ჯავახეთში 204 საჯარო სკოლიდან ადაპტირებული მხოლოდ 6-ია. თითოა ბაკურიანსა და ახალქალაქში, 2-2 ბორჯომსა და ახალციხეში. თუმცა ინკლუზიური განათლების ხელშეწყობის პროგრამა არაერთ სკოლაშია დანერგილი. Ინკლუზიურ განათლებას შეიძლება ჩაერთოს ისეთი მოსავლე, რომელსაც აქვს სენსორული დეფიციტი, აქ იგულისხმება სმენა, მხედველობა, რომელსაც აქვს კოგნიტური შეფერხება, შემეცნება, ყურადღება აქვს, ასევე ისეთი ბავშვები, რომლებსაც აქვს ეროვნულ სასწავლო გეგმასთან ჩამორჩენა, ან სოციალური დისფუნქციური ოჯახებიდან, ალკოჰოლზე დამოკიდებული ოჯახებიდან, ნარკოტიკზე დამოკიდებული ოჯახებიდან და საერთოდ ეს არის მიდგომა, რომელიც გულისხმობს ძლიერი მხარეების გათვალისწინებას, სუსტი მხარეების გაუმჯობესებას. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ყველაზე მეტად ადაპტირებული საგანმანათლებლო დაწესებულება პროფესიული კოლეჯია. ოფიზარი შესაბამისი ინფრასტრუქტურით რამდენიმე თვის წინ მოეწყო. აქ არიან სპეციალისტები, რომლებიც სპეციალური საჭიროების მქონე პირს სწავლაში დაეხმარებიან. კოლეჯში უკვე გადამზადდა ერთი ეტლით მოსარგებლე პირი. გვაქვს ბრაილის შრიფტი, ანუ შეგვიძლია მხედველობა დაქვეითებული და შესაძლოა რომ საერთოდ არ ქონდეს მხედველობა და მივიღოთ. გვაქვს სმენა დაქვეითებულების მიღების შესაძლებლობა, ეტლით მოსარგებლეთა შესაძლებლობა არის ყოველივე ისეთი პირობები, როგორც ძველი წერტილების მხრივ, ასევე კარებების განლაგება, ლიფტი. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის შენობაში მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მოხვედრა შეუძლებელია. ამბობენ სტატუსის მქონე პირები. ამ მარტივი მოწყობილობით მხოლოდ პირველ სართულზე შეხვალთ, ისიც სხვისი დახმარებით. პირდაპირ ეთერში ეს იყო სიუჟეტი, სადაც საგანმანათლებლო დაწესებულებებზე იყო საუბარი, სად შეიძლება მიიღოს განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირმა განათლება და როგორ. განათლება შეიძლება მიიღო ადამიანმა სამცხე-ჯავახეთში ბევრგან, მაგრამ შიშენო პირები დაბალ კონკურენტუნარიანი ადამიანები არიან. მათ არ შეუძლიათ კონკურენცია გაუწიონ ჩვეულებრივ ადამიანებს. ამდენად ბევრი საკითხები არის გადასაწყვეტი, რომ ეს ადამიანები ჩვენ ჩავრთოთ და მივაღებინოთ განათლება. პირველში უნდა მოამზადოთ პედაგოგები ინკლუზიური სწავლებისათვის და ეს დაიწყო, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ჩვენ გვაქვს მაგალითები იგივე ოპიზარში, იგივე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ვალეში, ყავს ინკლუზიური სწავლების პედაგოგები, რომლებმაც შესაბამისი განათლება მიიღეს და ნორმალური ურთიერთობა, აი მაგალითად ამ ბავშვებზე ვიტყვი, რომლებიც ჩვენები ოპიზარში სწავლობენ, ნორმალურად კმაყოფილები არიან, აინტერესებთ, მოდიან, გვიყვებიან, აი რა ისწავლეს, როგორ ისწავლეს და ამდენად ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორ გზაზე ვართ. ახლა რაც ეხება იმ საკითხს, რომელიც ბატონმა ახსენა, რომ სახელმწიფომ საინტერესო საკითხით დაიწყო მიდგომა ასეთი ბავშვების, ასეთი ადამიანების, ასეთი ზრდასრული ადამიანების ჩასაბმელად საქმიანობაში. რა კუთხით? გარკვეული ის ბიზნესმენი, ის მეწარმე, ის ადამიანი, რომელიც დაასაქმებს აი ესეთ ადამიანებს, სახელმწიფო 50% უფინანსებს მათ ხელფასის სახით. მე მაგალითად მაქვს თვითონ ფირმა, სადაც გადაწყვეტილი მაქვს შედარებით ადვილია ჩვენ ფირმაში მუშაობა, რა მხრივ პროდუქციის შემფუთველად. და მე მინდა მაგალითის სახით ეხლა არა რა თქმა უნდა, როდესაც გამოთმება ახალი წლის შემდგომ არის საუბარი, დავასაქმო რამოდენიმე ადამიანი, იმდენად რამდენადაც თვითონ მშობლებსაც აინტერესებთ.
აი, უჩვეულებრივი ის არის, არ არის. ჩვენ მოვერიდებით ისეთ წარმოებებს. თუმცა თქვენ გარდა რამდენად არ გვხვდება აი თქვენ ისეთი პირები, ვინც იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რაც მიიღებთ თქვენ? ხვდებიან. აი მე ჩვენ გვაქვს შეხვედრები, ჩემო დაიკო ადამიანებთან, რომლებსაც აი აინტერესებს. თუ გინდა მე რეალურად ჩვენი აი ახალგაზრდა ბატონი მერის მოალევის შემსრულებელი, აგერ ყავს, მივედით ჩვენ მასთან, ნორმალურად მივიღო, მოგვისმინა, რა გვინდა ახლა ჩვენ მერიისგან. ყველა ორგანიზაციას, ყველა რეგიონს საქართველოში აქვს დღეს ახლა წესდება მომავალი წლის ბიუჯეტები. იქ განიხილება სხვადასხვა საკითხები, რომელიდანაც დაფინანსება. თქვენ აღგინდათ რომ გაითვალისწინონ 2017 წლის ბიუჯეტის პროექტი? რა თქმა უნდა. მარტო ჩვენ არ გვინდა. ჩვენ გვინდა რომ დაახლოებით იგივე გაიარეს საქართველოს სხვა რეგიონებმა. მაგალითად იგივე გორმა, იგივე ზესტაფონმა, იგივე იმერეთმა, სამეგრელო, საიდ მახარაძემ, გურიამ, სადაც პრიორიტეტად იქნა მიჩნეული ეს საკითხები შეშემ პირთა, ასე ვთქვათ, დაფინანსება სხვადასხვა კუთხით. ჩვენ გვაქვს ახლა მომზადებული. აი რა, რომელი რა კუთხით მაგას? ბევრი. პირველი ადაპტაცია, მეორე განათლება, მესამე სხვადასხვა რეგიონებში მათი ჯანმრთელობის კუთხით გადაყვანა და მოწყობა, იგივე ტრანსპორტით, მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, ჩვენ მოგვიწყვეს ხელი ბორჯომში გახდით გასულ თვეში, წავიყვანეთ 22 ბენეფიციარი და მათი მშობელი. რა თქმა უნდა, ბენეფიციარების მარტო წაყვანა ცოტა რთულია, ჩემო ბატონებო, ყველა და მეთანხმებით. კი ბატონო, ანუ ფიქრობთ რომ ამ ინიციატივით მიმართავთ? ბატონო, რამდენად შესაძლებელია რომ ეს ინიციატივები იქნას გათვალისწინებული და ასახული ბიუჯეტის პროექტში 2017 წლის პროექტში? სასევით შესაძლებელია პირდაპირ? აი რა სახით, როგორ ფიქრობთ, რა სახით არის შესაძლებელი რომ გაუმჯობესდეს მათი თუნდაც გარემო პირობები, საცხოვრებელი პირობები? ამ მიმართულებით ჩვენი ინფრასტრუქტურის სამსახურიც მუშაობს, ანუ დღეს დღემდეობით მოძიების ეტაპზეა, რამდენადაც დღეს დღემდეობით ჩვენთვის ცნობილია. ყავს 10-მდე ეტლით მოსარგებლე შეზღუდული შესაძლებლობის პირი, რომელიც არა საერთო საცხოვრებელში, მრავალბინიან კორპუსში ცხოვრობს და მათთვის ცოტა რთულია მეორე და მესამე სართულზე ასვლა. მიდის მოძიება, ასე ვთქვათ, ავტორიზებული მომწოდებლისა, ვინც შეიძლება შემომტანი იყოს მსგავსი ლიფტების ამ ტექნიკური პარამეტრების დადგენა და ასე შემდეგ, და ამის შემდეგ ჩვენ აუცილებლად ფიქრობ გავითვალისწინებთ მსგავსი ინფრასტრუქტურის მოწყობას ასეთ ბენეფიციარებთან. იყო ინიციატივა კონკრეტული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირისგან, მაგრამ ესეც როგორც ყველა დანარჩენი არის ჩვეულებრივი მშენებლობა, მინდა ვთქვა, და მშენებლობის ნებართვის გაცემა მერის მხრიდან კუსტარულად დამზადებულ, ასე ვთქვათ, ლიფტზე ცოტა უხერხული იქნებოდა. ამიტომ ეს გარკვეულწილად მე მას მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად ჩვენთვის სიგნალი იყო, რომ ასეთი საჭიროება არსებობს და ჩვენ დავიწყეთ ამაზე ფიქრი, მინდის მოძიება მსგავსი და შესაძლოა 2017 სავსებით შესაძლებელია, რა თქმა უნდა, რომ 2017 წლის ბიუჯეტში უკვე ვიხილოთ ეს მიმართულებას. და კიდევ ერთი, ჩვენ ვისაუბრეთ ასე დასაქმების პრობლემაზე, ამ პირთა დასაქმებაზე. ამ ხრივ როგორ ფიქრობთ, რა შეუძლია გააკეთოს ადგილობრივ თვითმმართველობას? ადგილობრივ თვითმმართველობას დასაქმების ხელშეწყობის კუთხით რა შეუძლია გააკეთოს? ანუ რაც უფრო მეტი გარემო იქნება ადაპტირებული, ანუ საზოგადოებრივი დანიშნულების ობიექტების მშენებლობისას, მაქსიმალურად ვაცხადებთ, რომ იქნება გათვალისწინებული მსგავსი პანდუსი, იქნება თუ ნებისმიერი კონკრეტული ინფრასტრუქტურა მცირე. ეს ყველაფერი იძლევა საშუალებას იმისა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის პირი გამოვიდეს სახლიდან, ასე ვთქვათ, გადააგდეს, ჩადგეს ჩვეულებრივად ცხოვრების რიფში, ფერხულში და გახდეს სრულფასოვანი წევრი საზოგადოებისა, და უკვე ამის შემდეგ დგება კონკრეტული, თვითონ მას გაუჩნდება მოთხოვნა, რომ
გახდეს ისეთი პირი, რომელსაც ექნება შემოსავალი. ანუ დასაქმდეს. აი ამ მოთხოვნის მიუხედავად არიან პირები, რომლებიც რომელთა დასაქმებასაც ასე ვთქვათ ვერ ბედავენ და ცოტა ეშინიათ დამსაქმებლებს. მათ შორის ძირითადად უარი აქვთ საჯარო სამსახურიდან მათ, აღარ საუბრობ კერძო სექტორზე და ძირითადად თავი თავის შესაძლებლობების რეალიზებას ახდენენ სამოქალაქო სექტორში. ხო, შეგიძლიათ დამისახელოთ შეზღუდული შესაძლებლობის პირი, რომელსაც საჯარო ვისაც საჯარო სამსახურმა მის უარი უთხრა იმ მოტივით, რომ ის იყო შეზღუდული შესაძლებლობის. იმ მოტივით, რომ ის გარკვეულ ნორმატივებს ვერ ჩაბარებდა, იყო ასეთი შემთხვევა. რა თქმა უნდა, არ იყო საჭირო. რა თქმა უნდა, ნაკლებ კონკურენტული არიანია. მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მას არ სულდა ისეთ პოზიციაზე მუშაობა, სადაც მნიშვნელოვანი მუნიციპალიტეტში და საჯარო სამსახურებში არის პირდაპირ ვთქვათ ორი ჯგუფად რომ გავყოთ სამუშაოები, არის სამუშაო, რომელიც არის კამერალური, ანუ ზიხარ ტექნიკასთან ოფისში და მუშაობს და არის ასეთ საველე. მე ვერ ხედავ განსხვავებას კამერალურ მუშაობის გარემოში, იქ იჯდება შეზღუდული შესაძლებლობის თუ ჩვეულებრივად არ არის. მაშინ მე გეუბნებით, რომ საჯარო სამსახურში სწორედ ამის გამო უთხრეს ამ ადამიანს უარი, მით უმეტეს რომ ის უნდა ყოფილიყო ოპერატორი. დიახ, უნდა ყოფილიყო სატელეფონო. დიახ, ოპერატორი და მხოლოდ ამიტომ უთხრეს უარის, რომ ის ფიზიკურ ნორმატივებს, ასე ვთქვათ, ვერ ჩააბარებდა, თუმცა არ იყო. მე ამ პიროვნებას ვერ ხვდები საერთოდ რაზე ელაპარაკი. მე ამ პიროვნებას ვიცენდი ასეთ რეკომენდაციას, რომ მიმართოს საჯარო სამსახურის ბიუროს. სიამოვნებით, აუცილებლად ის ადამიანი უყურებს დღეს ამ გადაცემას და იმედია, რომ აუცილებლად და ჩვენც მოგმართოს, აგრეთვე ჩვენც მოგმართოს, ჩვენ შეგვიძლია გარკვეული ბერკეტები ამომოქმედოთ იმ საჯარო სამსახურებთან, რომლებიც ასეთი ის კონკურენტუნარიანი არ არის. ჩემო მეგობრებო, მე თავიდანვე ვთქვი, რომ ჩვენ ნაკლებ კონკურენტუნარიან ხალხთან გვაქვს საქმე. როგორ შეიძლება ის ჩვენ შევადაროთ იმ ადამიანს, რომელსაც 15 და 20 წელი უმალესებში აქვს ნასწავლებას? ამდენად ჩვენ გარკვეული ის რასაც შეძლებს, აი თქვათ კომპიუტერის მომსახურებას, არიან ჩვენი ბენეფიციარები, რომლებიც ეტლით გადაადგილდებიან, მაგრამ ძალიან კარგად აზროვნებენ, ძალიან კარგად ფლობენ. აი ჩემი გოგონა თვითონ ის გონებრივი ჩამორჩენით არის, მაგრამ ძალიან ბევრ სასიკეთო საქმეებს მოგიძებნის კომპიუტერში. აი მე ხანდახან მიკვირს ხოლმე. აი რომ აი ამდენი შეუძლია. თუმცა დასაქმებელს ეშინია, ასე ვთქვათ, რომ რისკავს მის მათის მისმის, კარტის გვესმის. ბატონო დავით, განვიხილეთ ერთი კონკრეტული შემთხვევა, რომელიც ასე ვთქვათ საუბარმა მოიტანა და როგორც ბატონმა მეფხიამ აღნიშნა, ისინი არ არიან სამწუხაროდ ისეთი კონკურენტი, მათ არ შეუძლიათ გაუწიონ კონკურენცია სხვა პირებს. აი ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ხედვა და როლი როგორია? იმიტომ რომ სწორედ საჯარო სამსახურში ეუბნევიან სპეციალური საჭიროების მქონე პირს უარს თან ისეთ პოზიციაზე, რომელიც წესით ასე ვთქვათ მე სახის პრობლემას არ უნდა დაუქმნიდეს, რომ იქიჯდეს ეტლით მოსარგებლე და გააკეთოს თავისი საქმე. რა თქმა უნდა, პრობლემა არსებობს და რა თქმა უნდა, სახეზია სახელმწიფოს მზაობა ამ პრობლემის გადასაჭრელად. თუნდაც ის დასაქმების პროგრამა, რომელიც უკვე ამოქმედებულია, თუნდაც აი ეს განათლების მიღების პროგრამა, ესეც სახელმწიფო პროგრამა, რომელიც ამჟამად კოლეჯში მიმდინარეობს. 323 ისაა განება. ეს ნათლად მიუთითებს იმაზე, რომ სახელმწიფო ამ საკითხებზე ზრუნავს. სახელმწიფო ზრუნავს შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებს. რა თქმა უნდა, ერთ დღეში ყველაფერი არ გადაწყდება. რა თქმა უნდა, ბატონმა ილიამ სწორი ბრძანა ის შენობა, რომელიც აშენდა 50 და 60 წლის წინ, ვერ არისო იქ გათვალისწინებული პანდუსი და ეხლა რთულია, ან უნდა ახალი ავაშენოთ ლიფტიც. ან თუმცა არის უამრავი შენობები, რომლებიც ახლაშენდება, თუმცა იქ არ არის გათვალისწინებული. გასაგებია ეს კერძო სექტორი და ვერ ჩარევით, თუმცა საბოლოო ჯამში სწორედ აი ამ არჩარევით, ასე ვთქვათ, ვიღებთ ბატონ დავით როგორ სურათ. ეს ადამიანები ვერ სარგებლობენ, ვერ შედიან აფთიაქში, ვერ შედიან მაღაზიაში, ვერ შედიან კაფეებში და ჩვენ ასე ვთქვათ, რა როგორ თავაზობთ მაშინ ამ ადამიანებს, რომ გამოვიდნენ და იყვნენ ჩვეულებრივი ადამიანები, გადაადგინდნენ ჩვეულებრივად, თუ ისინი ვერ ახერხებენ შეხება. ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღეთ, როცა აქ მოიწვიეთ ჩემი სახით, მე წარმოვადგენ ახლა სახელმწიფოს სტრუქტურას, თვითმართველობის სტრუქტურის და არასამთავრობო სტრუქტურის წარმომადგენელი. სახელმწიფოს აქვს გარკვეული
ვერკეტები ამ საკითხის გადასაჭრად და გარკვეულ ზომებს ღებულობს. იმის იქით მუშაობს თვითმართველობა, რომელიც ასევე დიდ როლს ასრულებს ამ საკითხის გადაწყვეტაში. Თუ რამე გამორჩა სახელმწიფოს, თუ რამე გამორჩა თვითმართველობას, აგერ აქვე მზადა საზოგადოებრივი ორგანიზაცია, რომელიც ასევე მკაფიოდ ხშირ შემთხვევაში ერთობა, მაგრამ უკეთესი იქნება თუ უფრო ბევრი იქნება. Მე შეთანხმებით, რა თქმა უნდა, ვიცი მზაობა ბატონი ვეფხიასი და მისი საქმიანობა. უკეთესი იქნება თუ ესეთი ორგანიზაციები ბევრი იქნება. საზოგადოების მზაობა უფრო მაღალი თუ იქნება ამ საკითხების გადასაჭრელად. თუნდაც რატომ არ უნდა მიბრძანდნენ მერიაში, როდესაც ბიუჯეტს ღებულობენ და ესეთი საკითხები რატომ არ უნდა დასვან? ეს რო გასული წლის ბიუჯეტის მიღებისას ყოფილიყო, მე დარწმუნებული ვარ, რომ უფრო უკეთესი ბიუჯეტი იქნებოდა ამ ხრი. რა თქმა უნდა. გასულწელსაც იყო მაგასაც გრიპტებზე, მე მახსოვს სწორედ ქონდა კიდევ ერთ არასამთავრობო ორგანიზაციას, ყველა ყველასთვის არის ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც ქონდა ეს ინიციატივა ჩვენ ამ საკითხზე გვიმუშავია ჟურნალისტებს, სამწუხაროდ 2016 წლის ბიუჯეტში არ მოხდა გათვალისწინება, არ ვიცი მიზეზები რატომ. მე ვფიქრობ, რომ დაძრულია საქმე და მიდის სასიკეთო, სიკეთისაგენ მიდის და შეიძლება დღეს დახვალა რა, მაგრამ რაღაც პერიოდის მერე ინფრასტრუქტურაც შესაბამისი იქნება, თუნდაც იმ ლიფტებისა და პანდუსების დახმარებით სხვა დასაქმების საკითხებიც უფრო უკეთესად იქნება გადაწყვეტილი. მე ამის იმედი მაქვს, საერთოდ ოპტიმისტი უნდა ვიყოთ. ესეც იმ ბავშვებსაც ეს უნდა ჩაუნერგოთ, ისინი სწავლასაც შეძლებენ, მუშაობასაც შეძლებენ. გასაგებია. ბატონო ილია, თქვენ აღნიშნეთ, რომ კერძო სექტორს, ასე ვთქვათ, ვერ მიუთითებთ და ვერ უკარნახებთ, რომ მან აუცილებლად ადაპტირებული გარემო შექმნას ამ ტიპის საზოგადოებისთვის. სწორედ აი ამ დამოკიდებულების გამო ხომ ართვლით, რომ სწორედ აი ამ დამოკიდებულების ბრალია ის, რომ კერძო სექტორი ამ, ასე ვთქვათ, არიჩენს კეთილნებას და არახდენს, არაკეთებს, არაწყობს გარემოს ისე, რომ იყოს ადაპტირებული ის? კერძო სექტორზე რა გიპასუხოთ? ხომ ართვლით, რომ ოდნა უფრო მკაცრი უნდა იყოს ხელისუფლება ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში და გარკვეული ვალდებულებებიც დააკისროს კერძო სექტორს. ვალდებულებებს თვითმმართველობა კერძო სექტორს ვერ დაავალდებულებს, უბრალოდ შესაძლებელია სარეკომენდაციო ხასიათის რჩევა მისცეს, თუ საერთოდ ის მშენებლობა, შესაძლო მშენებლობა გარკვეულწილად შესაძლებელია ფუნქციონალურად იყოს გარკვეულწილად საზოგადოებრივი. Вообще, თუ ეხება მაღაზიის მშენებლობას, ანუ არასაცხოვრებელი ფართის მშენებლობას, ამ შემთხვევაში შესაძლებელია მერიამ რეკომენდაციის სახით გასცეს შესაძლებლობა. ეხლა თუ გაგიციათ რომ მე რეკომენდაცია ამ სახით, რომ კომერციულ ფართებთან დაკავშირებით არ ყოფილა, იმიტომ რომ ძირითადად რაც კი ან ძირითადი ნაწილი დღევანდელი მდგომარეობით შემოსული განცხადებებისა არის არსებული კომერციული ფართებისთვის გარკვეულად თავში ფასადის ცვლილება ან ასე თქვა ახლის მშენებლობა, ფაქტიურად ახალი პროექტი ისეთი არაფერი ხო? მაგალითად რომ ახლა ვიცით ყველა, რომ ჩვენ ქალაქში შენდება ერთი მაღალი კორპუსი, მაღალი სართულებიანი კორპუსი ძველი ბაზრის ტერიტორიაზე. ხო შეიძლება ჩვენი მეგობრები არიან ის ხალხი, ჩვენი ქალაქელები და უთხრათ პირველ სართულზე რამდენადაც ჩემთვის ცნობილია საზოგადოებრივი და ზოგადად დანიშნულების ისინი უნდა იყოს მაღაზიები, კაფეები და სხვადასხვა ობიექტები და იქ რომ ჩვენ ვთხოვოთ მათ რომ გარკვეული ადაპტირებული გარემო შექმნან, ეგ არ იქნება რთული? ნამდვილად არ იქნება რთული, შეგვიძლია პირდაპირ ეთერის გამოვიდეს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ის ადამიანები ახლა ჩვენ თუ გვიყურებენ, ძალიან კარგი იქნება, მე მათ მინდა მივმართო, ჩვენი მეგობრები არიან, კარგად მიცნობენ მესენჯს და მეც კარგად ვიცნობ მათ. თუ კი აი შეშემო პირების გარკვეულ მხარდაჭერას აღმოაჩენენ, ჩვენ მათ გვერდში დაუდგებით და ბევრ სასიკეთო საქმეს გავაკეთებთ მათთან ერთად. და ერთიც არის, ბატონებო, იცით რა, აი ახალია აი ამ თემაზე ზრუნვა ჩვენ სახელმწიფოშიც, მართალია, მაგრამ მე ვიტყვი, რომ გარკვეული სიკეთე არის უკვე. პირველი რა, ჩვენ დავიწყეთ აი ამ მშობლების მოსახლეობასთან ადაპტირება. მშობლებიც გარიყულები იყვნენ, იცით? თქვენ არ იცით, რას ნიშნავს ყავდეს შეშემო ბავშვი. ეს ძალიან რთულია ხალხო. მე ახლა ისეთი ბავშვი მყავს, რომ თვითონ გადაადგილდება, მაგრამ
აი მე მინახია ოჯახები ახალციხეში ყავს ერთი. ანუ მეთქე აი ეს წინსვლის, რასაც თქვენ ამბობთ, რომ არის თქვა ამ მიმართულების წინსვლა. კი ბატონო, რამდენ ტემპი როგორია აი ამ წინსვლის? დაბალია. ტემპი დაბალია, რა თქმა უნდა, დაბალია, მე ვერ ვიტყვი, ვერ შევედრებით სხვა რეგიონებს, ასე ჩვენი ხელმძღვანელები ბრძანდებით, ვერ შევედრებით. იქ გარკვეული, ალბათ ცოტა ადრე დაიწყეს ამ კუთხით მუშაობა, მაგრამ ჩვენი გასაკეთებელი ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ბატონებო. აუცილებელია მოსახლეობას, ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ქალაქელებს ყველას უთხრათ, რომ იგივე ადამიანია და იგივე მხარდაჭერა სჭირდება, როგორც ჯანმრთელ და ტანმრთელ ადამიანს. და ის ადამიანი გაცილებით უფრო კეთილია, გაცილებით უფრო ალალია იმ ადამიანის თვალებში მარტო სიკეთეს დაინახოთ. ეს ადამიანები ძალიან განსხვავდებიან სხვა ადამიანებისგან. გასაგებია. ბატონებო, მე მინდა ერთი სპეციალური საჭიროების მქონე პირის შესახებ პატრა სიუჟეტი ნახოთ. როგორ ახერხებს ეს ადამიანი მისთვის არც თუ მოსახერხებელი ინფრასტრუქტურის პირობებში გადაადგილებას, ადაპტაციას და როგორ ცხოვრობს აი ამ პრობლემების მიუხედავად ის ადამიანი, მაინც მე ვიტყოდი რომ ჩვენ ქალაქში სამაგალითოა. სიუჟეტი და უბრუნდებით ეთერში. სულ ბავშვებთან ეყავი, სულ გარეთ ვიყავი და ეს კრიზისული მდგომარეობა ისე გადავაგორე, რომ სახში ანუ ჩაკეტილი არ ყოფილვარ. გელა ბარდიმაძე იმ პირთა შორისაა, რომელმაც არაერთი დაბრკოლების მიუხედავად საზოგადოებაში ადაპტაცია შეძლო. მისი გადაადგილებისთვის არასათანადო ინფრასტრუქტურის გათვალისწინებით იგი ქალაქში გადაადგილებას მაინც ახერხებს. ვერ შედიხარ აფთიაქში, ვერ შედიხარ მაღაზიაში. ჩარიცხვაც რომ გინდა ტელეფონზე გახარ იმ პეიბოქსთან და ელოდები ვინმეს რომ გამოიაროს და უთხარ რა ეს ლარიანი ჩამიგდე. პარკის გასასვლელშიც არის პანდუსი, მაგრამ არ არის მოქმედი, იმიტომ რომ ადიხარ და ბარდიული ხდება. რატომ გააკეთეს დღემდე არ ვიცი. მე თავს დამცირებულად ვცნობ მაგითი და დარწმუნებული რომ სხვებიც იგივეს გნობენ რასაც მე. ის არის ჩემთვის და ვერ ვიყინებ. ქალაქის კიდევ ერთი გამოწვევა იყო ოჯახის შექმნა. ორივე მათგანი მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონია. ისინი უკვე 4 თვის მარიამს ზრდიან. ახალგაზრდა მშობლებისთვის განათლების მიღების პროცესი სხვა დანარჩენის მსგავსად მარტივი არ აღმოჩნდა, თუმცა მთავარ დაბრკოლებებს სამსახურის ზებნისას წააწყდნენ. ოჯახში პირობების ყოველ შექმნილი ოგივეს, რომ აღვიჭექს ფიზიკურად, მაგრამ უფრო მეტად ალბათ დასაქმება ვიშლის ხელს. მე პირადად დასაქმებული ვიყავი, მუშაობდი 10 წელიწადი, მაგრამ ამის მიღწევას დასჭირდა ძალიან დიდი დრო. დასაქმებელი უბრალოდ თავს ირიდებს. ეშინია რომ თქვათ აი ეს დროზე ვერ მოვა სამსახურში. თქვათ მომთხოვს უფრო მეტ გაცდენას, თქვათ სახში მალე წასვლას მომთხოვს. როცა მივითხოვ რაღაც სამუშაოს, მე დარწმუნებული ვარ, რომ იმას შემძლებ. ვთქვი, რომ დამენახებინა ჩემი დამსაქმებლისთვის ის, რომ ის არ შეცდა ჩემ სამსახურში აყვანის. გელა ბარძიმაძე სამსახურს ამ დრომდე უშედეგოდ ეძებს. ამბობს, რომ მისი მდგომარეობა დამსაქმებელს აშინებს. მიუხედავად ამისა, საკუთარ შესაძლებლობებში მათ დარწმუნებას ისევ განაგრძობს. მის დასაქმებას პერიოდულად მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციები ბედავენ. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეს იყო გელა ბარდიმაძის ოჯახი, რომელმაც შეძლო და ასე თქვა ამ პირობებში მაინც ადაპტაციას ახერხებს იმ ინფრასტრუქტურის მიუხედავად, რაც ქალაქშია. ბატონო ილია, გელაც ამბობდა, რომ ქალაქში არის პანდუსი, სადაც რომელსაც ვერ გამოიყენებ, იმიტომ რომ დახმარებით. ისევ სხვის დახმარებით ახალ, მაგრამ იქ ხდება ბორდიური ტროტუარი, რომლის იქითაც გზა მისთვის აღარ გრძელდება. აი სწორედ ამაზე საუბრობდი გადაცემის დასაწყისში, როცა ვამბობდი, რომ ეს ადამიანები ითხოვენ, რომ სწორედ ისინი იყვნენ ჩართულნი აი ამ პროცესებში, ამ მსგავსი ინფრასტრუქტურის მშენებლობაში. კი ბატონო, მაშინ მე პირადად პირდაპირ ვისარგებლებ შემთხვევით და მოუწოდებ დავგეგმოთ კონკრეტული დღე და მოვახდინოთ ყველა მსგავსი ობიექტის, ანუ ყველა პანდუსის ინსპექტირება, ასე ვთქვათ, მათთან ერთად და შესაბამისად დავგეგმოთ ამის შემდეგ მისი გამოსწორების გზებს.
ბატონილია, ვიცით რომ ქალაქს არ აქვს განვითარების, ასე ვთქვათ, მშენებლობის განვითარების, ასე ვთქვათ, გეგმა გაწერილი წლების განმავლობაში თუ რა და როგორ უნდა ვითარდებოდეს ქალაქი, მაგრამ თუ დიახ, და თუ არის ვთქვათ იმის გეგმა, როგორ შეიძლება აი სწორედ სპეციალური საჭიროების მქონე პირთათვის შესაბამისი გარემო როგორ უნდა შეიქმნეს წლების განმავლობაში, ვთქვათ, აი ამის გეგმა მაინც თუ არის, ვთქვათ, ეტაპობრივად რა უნდა გაკეთდეთ პირველ რიგში, შემდეგი ეტაპი რა იქნება, უმთავრესი რომელი ობიექტის ადაპტირება, აი ეს მაინც თუ არის გაწერილი. Ну, ბუნებრივია ჩვენ ადმინისტრაციულ ორგანოს წარმოადგენთ და შესაბამისად ადმინისტრაციულ შენობებში და იმ შენობებში, რომელიც გვექვემდებარება მუნიციპალიტეტის მერიას, იქ მაქსიმალურად მივიყვანთ, ასე ვთქვათ, ადაპტირებამდე მათთვის ამ შენობებს. ხოლო ვიმეორებ, რაც შეეხება კერძო სექტორს, მათთან შემოვიფარგლებით რეკომენდაციით. როდის მიიყვანთ, აი რა პერიოდი იგულისხმება ამაში, თუ არის თქვათ რაღაც კონკრეტული ვადა, როცა ფიქრობთ, რომ ეს პროცესი სრულად უნდა იყოს დასრულებული? ეს პროცესი, ამ პროცესს არ აქვს დასაწყისი და არ აქვს დასასრული, იმიტომ რომ ამას ყოველთვის დაჭირდება განვითარება და შემდგომი რეაგირება. გასაგებია, მადლობა. ბატონ დავით, როცა სპეციალური საჭიროების მქონე პირებზე საუბრობთ, ძირითადად ყველას თავში მოსდის მხოლოდ ეთლით მოსარგებლეები და როცა იგივე გარემოზე და ინფრასტრუქტურაზე საუბრობთ, მოსდით თავში პანდუსები, რაც მათთვისაა საჭირო. თუმცა გარდა ამისა არიან სხვა სახის, სხვა ჯგუფის სპეციალური საჭიროების მქონე პირები, რომლებიც განსხვავებულ ინფრასტრუქტურას და განსხვავებულ მხარდაჭერას საჭიროებენ. აი ამაზე მინდა, რომ რამდენიმე სიტყვით თქვათ, ვინ არიან ესენი? ესენი არიან სმენა შეზღუდული, მხედველობა შეზღუდული ადამიანები. მე არ ვიწეღან, გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს მხრიდან უფასოდ გაიცემა დამხმარე საშუალებები, რომელი როგორიც არის ეტლი, როგორიც არის სასმენი აპარატი, როგორიც არის კოხრეალური აპარატი, ნუ მხედველობა შეზღუდულთან არ ვიცი რა სახით შეიძლება ამ ადამიანებს დავეხმაროთ. და სხვა დანარჩენი რაც ჭირდებათ, იგივე ყავარჯენი იქნება თუ რაღაც, ეს ყველაფერი სახელმწიფოს მხრიდან გაიცემა უფასოდ. თუმცა ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა შეძლო გადაადგილება ცხოვრებამ. Ну, რა თქმა უნდა, ეს კომპლექსური საკითხია და მარტო ეტლის გაცემით ვერ გადავწყვეთ. მარტო შეიძლება ერთი პანდუსის გაკეთებით ამ საკითხს კიდე ვერ გადავწყვეთ, იმიტომ რომ უამრავი შენობა, უამრავი ორგანიზაცია, რომელმაც შეიძლება ერთმაც არ გაითვალისწინოს და უკვე მისი უფლებები შეიზღუდა. ისე რომ კომპლექსურად უნდა გადაწყდეს ეს, მარტო ჩემით არა, მარტო თვითმართველობით არა, მარტო სახელმწიფოთ არა, მარტო საზოგადოებამ ყველამ უნდა იზრუნოს. იმ გელამ მარტო თვითონ ხომ არ დაინახა ის პანდუსი, რომელიც არ მუშაობდა. იმ ვიღაცამ ხო გააკეთა ეს პანდუსი. ის ხო ჩვენი საზოგადოების წევრია. ამ დონეზე უნდა აღმაყდეთ, ჩვენო თითოეული საზოგადოების წევრმა ეს გაითავისოს და გელას პრობლემა გაიგოს. მაშინ ფიქრობ საქმესაც ეშველება. ბატონილია, იგივე კითხვა მინდა თქვენ დაგისვათ, ძირითადად პანდუსებზე გავამახვილეთ ჩვენ ყურადღება, თუმცა არიან სხვა საჭიროების მქონე პირები, რომლებიც განსხვავებულ ინფრასტრუქტურას მოითხოვენ. დღეს ჩვენთან არ არის უსინათლოთა კავშირის წარმომადგენელი სამწუხაროდ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, თუმცა მე მასთან ჰქონდა საუბარი და მან არერთი პრობლემა ჩამოთვალა, რომელიც პირველ რიგში თვლის, რომ ამ ადამიანების ელემენტარულად ქუჩაში გადაადგილებისთვის აუცილებელი. ქალაქში არაერთ ადგილზე დამონტაჟდა შუქნიშანი, თუმცა არც ერთი არ არის ადაპტირებული უსინათლოებისთვის. შუქნიშნის ადაპტაცია უსინათლოებთან დაკავშირებით. დიახ, არის ხმოვანი სიგნალ, სიგნალს გამოსცემს, კი, ეს არის მათთვის. ანუ არ ხდება, ასე ვთქვათ, ამ პირების საჭიროებების გათვალისწინებაც, მხოლოდ პანდუსით ვერ, ასე ვთქვათ, ვერ შემოვიფარგლები და ვერ აღმოფხვით ამ საკითხებით. მე არც ერთ შემთხვევაში არ ვამტკიცებ, რომ ამ მიმართულებით ყველაფერი მოწესრიგებულია პირიქით. ბატონ დავით დავეთანხმები, რომ დაიძრა საკითხი, რაც მთავარია სახელმწიფომ და მათ შორის ჩვენს დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რომ
ეტაპობრივად და ნაბიჯ-ნაბიჯ გავუმჯობესო და შეუმსუბუქოთ ყოფა შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე პირებს და ნუ ესეც რა თქმა უნდა იმასაც მოვინიშნავ და ესეც ერთ-ერთი ღონისძიება იქნება დაგეგმილი უახლოეს პერიოდში. ბატონო ფიქრე თქვენ ამატებდით წეღან? რა თქმა უნდა მხედველობა დაქვეითებული ადამიანი ბატონებო ეს ერთ-ერთი სერიოზული ადამიანის ნაკლია. ერთ-ერთი სერიოზული. იქ რა თქმა უნდა ყველა შეზღუდვა ძალიან სერიოზული, მაგრამ ხედველობა ძალიან. ამიტომ ჩვენმა სახელმწიფომ ალბათ ჩემის აზრით ყურადღება უნდა გაამახვილოს იმ ადამიანების მხარდაჭერაზეც, ვინც მათ პატრონობს, აი იმ მხედველობა დაქვეითებულ ადამიანებს. მათი გადაადგილება ქალაქში ბატონებო მარტო ძალიან ძნელია. მასთან ერთად აუცილებლად მინახია და ჩვენს გვინახია რომ გარკვეულ ცხოველებს წვრთნიან, ძაღლებს, მაგრამ ასეთი რამე ჩვენთან ქალაქში არ არის. ჩვენთან მისი ნათესავები, მისი ახლობლები გადაყვებიან, მაგრამ ძირითადად ვინც მათ ყურადღებას აქცევს, აი მაგალითად აი იგივე მშობელია ვთქვათ ის გარკვეულწილად სოციალური სამსახურიდან უნდა იყოს დაფინანსებული. მისი შრომა გარკვეულწილად უნდა შეფასდეს. რატომ? იმიტომ რომ ფაქტიურად იმ ადამიანის გარეშე ის ქალაქში ვერ გამოვა. ის იქნება სულსაში. რა თქმა უნდა, მუდმივად. ფაქტიურად მისთვის ბნელა. აი მაგალითად ჩვენ ყავს ასეთი ადამიანი, ასპინძის ქუჩაზე ცხოვრობს ეს ადამიანი, ხშირად გაგვივლია და დაგვინახია დგას. ადამიანის შვილები ჩამოიყვანენ და დგას. უსმენს სმენა არა აქვს ძალიან კარგი, მაგრამ ხედველობა აქვს დაქვეითებული, საერთოდ არ აქვს ხედველობა. დგას და უსმენს ხალხის ჟურტულს, მანქანების გადაადგილებას, ამით ის არის საზოგადოების წევრი. ამით არის ის ადაპტირებული ქვეყანაში. ხო, მაგრამ ის ადამიანი, რომელიც შეუძლია მას მოკიდოს ხელი, ვთქვათ, გადაადგილოს ქალაქში, ვთქვათ, იგივე სადღაც ექიმთან წაიყვანოს იმასთან, აუცილებლად იმ ადამიანს ჩვენ ყურადღება უნდა მიაქციოს სახელმწიფომ და გარკვეული ეკონომიური, გარკვეული დახმარება უნდა აღმოუჩინოს. იმიტომ ეს მუდმივია. სხვა კუთხით რა, ჩვენ ჩავატარეთ ასეთი ექსპერიმენტი. არ ვიცი, მე მინდა ყველას გითხრათ და დაფიქრდეთ, აი 15 წუთი აუკარეთ თვალები ჯამთელ ნორმალურ ადამიანს. 15 წუთი გახდა ის უხილავი. ეს იყო ბატონებო ძალიან სერიოზული სტრესი ნებისმიერი ადამიანისთვის. აუცილებლად მას სჭირდება გვერდში მდგომი გადასაადგილება. Ну ეს რა თქმა უნდა დროთა განმავლობაში ასეთი ადამიანები გარკვეულ ფუნქციებს ივითარებენ. როგორც ჩვენ ახლა პირველივე დღეს ზართული, მაგრამ ეს იმდენად ძნელი შეზღუდვაა, რომ ყველა ადამიანს მე ვთხოვდი, რომ ასეთ ადამიანებს გარკვეული კი არა საერთოდ მხარდაჭერა აღმოჩინონ და მათი ადაპტაცია ყველანაირად ჩვენმა ხელისუფლებამაც, ჩვენს არასამთავრობო თემა მოსახლეობამ გულში უნდა გავითვალოთ იმას, გავი სიგრძე განოთ და მივაქციოთ ასეთ ადამიანებს ყურადღება. ის არასამთავრობო ორგანიზაციებიც, რომლებიც ამ თემაზე მუშაობენ, მე ვფიქრობ, ბატონო ილია, თქვენც დამეთანხმებით, რომ მხარდაჭერილი უნდა იყოს სახელმწიფოსგან. პირველი რიგში უნდა იყოს მხარდაჭერილი. იმდენად, რამდენადაც ეს ხალხი ფაქტიურად შემოყავთ საზოგადოებაში. ეს ხალხი იცით სად არიან ახლა? ყველანი არიან სახლში. კი ბატონო, ბატონო დავითმა საუბრის დასაწყისში თქვა, რომ 4360 პირია, რომელსაც აქვს სპეციალური საჭიროების მქონე სტატუსი. 4360-დან ალბათ მხოლოდ რამდენიმე შეგხვედრია ჩვენ ქუჩაში, თუნდაც ჩვენ ქალაქში, სხვა მუნიციპალიტეტებში. უმეტესი მათგანი არის სახლში, იმიტომ რომ მას არ აქვს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომ ქალაქში გადაადგილდეს, ხო? არა, ეს არ არის, ეს 4360 არ არის ყველა ისეთი შეზღუდული შესაძლებლობებით, რომელიც ქუჩაში გადაადგილებას ვერ შეძლებს. აქ შეიძლება შედიოდეს შაქრიანი დიაბეტი და სხვადასხვა ისეთი დაავადებებით, რომლებიც არ უშლის ადამიანს საზოგადოებაში ადაპტირების. კარგი, მაშინ ცოტა სხვა მხრით დაგისვამთ კითხვას. რამდენი ეტლით მოსარგებლე შეხვედრია თქვენ ქუჩაში, ან რამდენი მცირე ფხედველი უსინათლო, რამდენად ხშირად ხვდებიან ისინი? ცოტა, საერთოდ ეტლით მოსარგებლეები ცოტანი არიან. თუ არ ცნობი 12 ეტლით მოსარგებლეა სულ. და შესაბამისად ცოტა ხვდება, მაგრამ იმ 10-საც და 12-საც უნდა შესაბამისი მზრუნველობა, ხო?
Gazrebe, bătăi, iată, când cu un agent ne trăm procesi de aizran, armii disin, intempe, pitrogor, sunt amidio, destul ca procesi de aizrulia. Atcven, brogur picrop, ca zuca doi bis, când scopa zida damu, ide bule pasat, sa tot apa se ben hol medan, buben romi se cari stereotipuli, dar is ca sa hamati și heduleba. Brogur picrop, am hrivat, cox progresi și aici, ala, sa zuca doi bis, tana mokala, ca bis. Picrop, progresi, n-am dulat, dar is, nu. Elementarul lui, Randina, da, se tot cauciri și ertmani, tansot, oredai sa zugadu, bizda muki de bule, bada matui sa adaptire publicare, mașecna, ertmani. Bizda, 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 Izolii perioade, შენებლობები, mașinile de stris, stricși, arid, cam scausi, sakitri, hoșe, zgoduri, șe, zgoduri, scone, pire, bistui, adaptire, bulgari, moșecuna, așa nebulie, șe, să vom vedea, ise, robot, ari, așa nebulie. Ho, ar cerța, ar axa, scausi, infrastructura. Cum să misi reconstrucția, rangonie, zalie, zgoduri, cviri, da, tuli, tuli, sakitri, o să acat, sulis. Nerobot, aram, șe nebeli. Verchavedzi e biamasta, magaz girchev tkvens. Ce vi s-au luat, pro detaliul ăsta, mere problema s-ar nu adgen, sau și nu vi s-a reconstrucția tu arți ar nu adgen, mere vi s-a luat avas. Și Și eu zgudau și s-a zgudat la viar arsebos. Are certificul resursi romelice, și eu zgudau staris, s-a cirul de viromelice, ginderul gana horțiu. S-a auzilat ori mie, ești mai sunt dau ca și eu. Și nici s-a zgudat la viar, și nici s-a zgudat. Ai iscardișe, e tu adasit, tu aris, ragața, țin sula. Radcam unde aris. Magra, mi-am idat idee mi-am martu ai trei salbate pe da pirie teri bafșen, dar mi-am idat mi-am martu a halți chelivza a halți chis musahle ubas. Cuela ojas mi da roft xorom tavian chuilips ta agonon problema. Rom is șișe mu bafși șez gaduri șez azgablu bish bafși tu vinda is adamien. Romelit mat cuțași xteba. Romel tana cheizleba mat cheheba condet. Igi vi adamien ia rogorcis da mas moebran rogor chou ebri adamias. Scolepsi radcam Da, este adevărată tendința, ca uita ucoi, băușebi agararian, agararian, garihunlebi, icasic, ceulebriu băușebși, ceaiți erenes băușebi, rătcma unda, upro did asacși, ucoi agarucuit, agarucuit, inden adram de nedas, matucuen gamu cuasi simi sazugadoe băși, da, dres mec, ola mșobelski de mimarto, romleb sa stavi antișuilebi, ar ceaget ilicaut sahși, tchotra, ai mogwag ithet, da, mindarom, chuen, irtat daudget, da, irtat gadaucuit, o tesagit, indina, ramdina dat, irtat, chuen, beuramis gauget, mitumetes, ramdina dat, chem tu snobilia, chuen, ikwek anamidi, sikit kerom, prioritet sakmet miicnia,
შეშემო ბავშთა დახმარება, ბავშთა და მოსახლეობის დახმარება და სახელმწიფომ სპეციალური კანონი მიიღო აი ამ ადამიანების ხარდასაჭერად და ადაპტაციისათვის საზოგადოებაში. ეს ჩვენ ხვალ ბატონებო მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენმა რაიონმაც იგივენაირად მოიწონოს თავი საქართველოში, როგორც სხვა რაიონები მე დღეს ჩამოთვალე ჩვენ შეხვედრაზე და აი ბატონი ილიას დამეთანხმება, თვითონ რამდენადაც ვიცი იყო პოლონეთში მივლინებული და დაინახა იქ რა როგორ კარგად აქვთ აი ეს საქმე დაყენებული ქვეყანას. მე მინდა რომ ჩვენი ქვეყანაც ასეთი გახდეს, მით უმეტეს თუ ევროკავშირში შევდივართ და თუ ევროკავშირისკენ მინდა და ესე ვიცი. მაგრამ ვალდებულება გვაქვს რომ ეს შემოძიფასებო კიდევ აი მინდა მე ვისარგებლო დღევანდელი შეხვედრით და აი ხვალზე არჩევნებია და ის ჩვენი მომავალი ხელმძღვანელები რომლებსაც ჩვენი მოსახლეობა აირჩევს იზრუნონ აი ასეთი ხალხისათვის. იზრუნონ. იმიტომ რომ სხვანაირად გამოსავალი არ არის. მარტო შობლები ვერაფერს ვერ გავხდებით. აზრი არ ექნება მარტოობა. თუ კი ჩვენ მარტო ვიქნებით, ბატონებო, ჩვენ ვიქნებით ამ ქვეყნიდან გარიყულები. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ დავით, გასულებთ გადაცემას მოკლედ თუ რამის დამატება გინდათ გადაცემის შეჯამებისთვის. სწორედ ძღანდელ შეკითხვასთან დაკავშირებით, რამდენად კავშირშია, პირდაპირ კავშირშია ის პანდუსი, რომელიც არ მოქმედებს. რო გაიკეთებია ისეთ პიროვნებას, ვისი ისაც მაღალი თუ შეგნება ვინც იცის ამ ხალხის პრობლემები, ასეც არ გააკეთებთ. რა თქმა უნდა. ისე რომ ჩვენ საზოგადოება თუ მოვემზადეთ, თუ მზად ვიქნებით იმისთვის, რომ ეს ხალხი მივიღოთ ჩვენ საზოგადოებაში, აქ ეს თავის თავად ჩვენ გვაიძულებს ინფრასტრუქტურა მოუწყოთ ადამიანებს. კი ბატონო, ბატონო ილია, თქვენ აი ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში თუ გახსენდებათ თქვენ იღავით საჯარო სამსახურში ისეთ წამყვან პოზიციაზე, თუ გახსენდებათ ქალაქში ან თემში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტი, მცირე ასე ვთქვათ პატარა კონსტრუქცია თუ არ ვიცი რა ქვია ამას, რომელიც სპეციალური საჭიროების მქონე პირთა უკეთ გადაადგილებისთვის განხორციელდა. სიმართლებით რა მასშტაბური მშენებლობა თვითონ ქალაქში რაც შეეხება ეს ну მშენებლობასაც ვერ დავარქვათ, ეს იყო ეს რეკონსტრუქციო სამუშაოები, ეს ერთადერთი ადმინისტრაციული შენობა, რომელიც კი და ბიბლიოთეკა და მის გარშემო რამოდენიმე პანდუსი. კი, იქ არის არაერთი პანდუსი, მაგრამ იქ იძლევა საშუალებას, ან პერიმეტრზე საშუალება არის იმისა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი გადაადგილდეს თავისუფლად. არის რამოდენიმე გეთანხმებით, რომელიც ნუ სივრცითი მოწყობიდან გამომდინარე ვერ მოხერხდა იმის დახრილობის გათვალისწინება, ალბათ ესეც ინჟინერთან ერთად გასავლელია. ცოტა რა ინჟინერები ყავს, მაგრამ ამასაც აუცილებლად დავაყენეთ ეს ეს. გასაგებია, თუმცა მხოლოდ ობიექტის მშენებლობისას არა, იგივე ქუჩის რეაბილიტაციის დროს, ტროტუარის მოწყობის დროსაც კარგი იქნებოდა და ამ ადამიანებს სულ რომ გაითვალისწინონ, რომ ამ ტროტუარზე შეძლონ მათ ასვლა და შემდეგ ჩასვლა. ესეც გამიქვით. სულ ერთი წამი. კი, კი. ალბათ მოსახლეობას ჩვენ ერთად დღეს მოგვისმინა და მე მინდა ბატონ ილიას, ბატონ დავითს მადლობა გადაუხადო და უთხრა რომ ჩვენ ერთად უნდა ვითანამშრომლოთ, რომ სახელმწიფო და კერძო სექტორი, აგრეთვე სახელმწიფო და ის შეშემო პირი იყოს ორივე ერთად ბედნიერი. ამიტომ აუცილებელია, მე ვფიქრობ, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში გარკვეული პრიორიტეტული საკითხი უნდა განიხილოს შეშემო პირთა დაფინანსება. ეს ერთი, ჩვენ რა თქმა უნდა წარმოვადგენთ ყველა იმ საბუთებს, მონაცემებს, იმ გრაფიკულ თუ ჩამონათვლებს, რომელიც საჭირო იქნება ერთად განსახილველი და დამილია. პირობას გაძლევთ ჩვენს თვალს მივადევნეთ, რამდენად გაითვალისწინებს ადგილობრივი ხელისუფლება ამ რეკომენდაციებს და ასახარჯამჭირია ბიუჯეტის პროექტში მაშინ გვიგულეთ ჩვენ ასე ვთქვათ ამ სპეციალისტების კონექტირების მხარდაჭერა. მე ვისარგებლებ პირდაპირ ეთერით და მინდა საზოგადოებას მოუწოდო, საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც დაინტერესებულები არიან შესაძლებლობის კონექტირებისთვის უკეთესი გარემო შექმნით. ახლოს პერიოდში ნუ გადავხედავთ ახლოს პერიოდის გრაფიკს და გარკვეული მეთოდით, თუნდაც Facebook მერის Facebook გვერდით გამოვაქვეყნეთ კონკრეტულ თარიღს, რომელ თარიღშიც ჩაინიშნება შეხვედრა მსგავს საკითხთან მსჯელობისთვის და ანუ რომელიც შემდეგ შესაძლებელია, შემდეგ უკვე
კონკრეტულად აისახება ბიუჯეტში კონკრეტული ციფრით. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. მადლობა ბატონებო, თქვენ სტუდიაში მოგზაურობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ სპეციალური საჭიროების მქონე პირებზე ვსაუბრობდით, პირებზე, რომელთა უფლებებიც ყოველი ფეხის ნაბიჯზე ირღვევა. მათ ეზღუდებათ ხშირად განათლების, დასაქმების უფლება, გადაადგილების უფლება. ხშირად ისინი იღებენ საზოგადოებისგან იმ დამოკიდებულებას, რაც მათთვის შეურაცხყოფელია. ჩვენი სტუმრები იყვნენ ილია ზარდიაშვილი, ქალაქ ახალციხის მერის მოვალეობის შემსრულებელი, დავით გოგალაძე, სოციალური მომსახურების სააგენტოს სამცხე ჯავახეთის უფროსი, ვეფხია დიაკონაშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია თანადგომა შვილებს დამფუძნებელი. მადლობა ბატონებო სტუდიაში მოგზანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. წარმატებას გისურვებთ, ჩვენ შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.